მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე, გადაცემით პოლიტიკის საათი, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ იოღუმენი თეოდოსი, რუის უბნისის ეპარქიის მღვდელმსახური, სანებლის წმინდა ნიკოლოზის მამათა მონასტრის წინამძღვარი. მოგესალმებით მამაო, მადლობა ზიხდით სტუდიაში მოგზანებისათვის, პირველ რიგში დაგვლოცეთ. უფალმა გაკურთხოთ და ხელი მოგიმართოთ. და ფართე ეთერი მოგცეთ უფალმა, რომ მიამოწყებლობა ყველგან შეძლოთ. Didi madloba. Dres chven mama Theodostan ertad visaubret zalyan mishnelovan da mtkivneul temebtan dakavshirebit esexeba ganatlebis ministris mrcheulis Gia Murghulias tsnobil gantsxadebas da ratkma unda aseve visaubrebt im qvelaze mdzime problemaze rogorits aris kluburi narkotiki რომელიც ძალიან მძიმე პრობლემაა საქართველოში და რომელსაც აქ ძალიან ბევრი უკუჩვენებები ყველა მიმართულებით. მამაო მე თუნებას მომცემს, უკვე მივიღე მამაოსგან ეს კურთხევა, მამაო დღეს მობრუნდა, დაბრუნდა ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენთან მოვიდა სწორედ ნარკოლოგიური ცენტრიდან, სადაც რამოდენიმე აი ამ სენით, რასაც ქვია ნარკომანია, დაავადებული ადამიანები აზიარა საკურნებელი იყოს ალკოჰოლიკებით, მათთვის ზიარება საკურნებელი იყოს მათი სულისა და ხორცისთვის. მამაო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მამაო, მე მაყურებელს ვპირდები, რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო, ასევე მძიმე ეთერი, რა თქმა უნდა, თავისი შინაარსიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ნარკომანიას ვეხებით, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ის განცხადება, რომელიც გიამ როლეამ გააკეთა მამაო. Ის ქვეტექსტები, რომელიც წარმოგვიდგინა, განცხადება, რომელიც დიახ წარმოგვიდგინა გია მურღულიამ, რომ დღევანდელი თაობისთვის, როგორც აღმოჩნდა თურმე გია მურღულიას განცხადებით თუ გამოვალთ, რთულად შესათვისებელია ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებები, ამიტომ შეიძლება, რომ დადგეს დღის წესრიგში ჰაგიოგრაფიული ნაწარმოების ამოღება და თანამედროვე ლიტერატურით მისი შევსება. ჯერ საერთოდ მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, რამდენად სწორია ეს ჰაგიოგრაფიული ნაწარმოებების ამოღება და თუ არსებობს ბუნებაში, ან არავის არა ჩვენ გარდა. როგორ შეიძლება ეს შეიცვალოს, რითი შეიძლება ჩაენაცვლოს? თანამედროვე მწერლებზე არის აქ საუბარი, მაგრამ თანამედროვე მწერლები არის აბსოლუტურად სხვა, მაგრამ შუშანიკი, აბოთბილელი და ასე შემდეგ, ძალი გრიგოლ ხანძთელი. ეს როგორ შეიძლება ჩანაცვლდეს სხვა თანამედროვე მწერლებით? მამაო, როგორ უყურებთ თქვენ ამას? თქვენ აქ იმყოფებოდა რელიგიის სახელმწიფო კომისიის ყოფილი წევრი, მეხუთე მოწვევის პარლამენტის წევრი ასევე, და სამცხეთ ჯავახეთის ყოფილი გუბერნატორი გელა კვარაცხელია. მან თქვა, რომ წარმოუდგენელია მსგავსი რამ და მისი ჩანაცვლებაც, და არ არსებობს ასეთი ლიტერატურა, თუმცა მას ეჭვი აქვს, რომ ამაზე სადღაც ნაფიქრია და გია მურღულიამ სწორედ ნაფიქრი განცხადება გაავრცელა. მადლობა მოწვევისათვის, მიესალმები დღეს ეთერს მაყურებლებს, უფალმა გაკურთხოთ. ყველა დღეს დღესაც დაგულებავ, მაგრამ გუშინ იყო სამღვდელმთავრის ხსენება ბასილი დიდის, იოანე ოქროპირის და გრიგორ ღვთისმეტყველისა. ბასილი სამივე დიდი მღვდელმთავარი, არამარტო იყვნენ მღვდელმთავრები, არამედ ისინი იყვნენ დიდი მასწავლებლები, პედაგოგები, დამრიგებლები. რომ გადახედოთ ბასილი დიდის, იოანე ოქროპირის შრომებს, აი იოანე ოქროპირი კერძოდ, აი როგორ უნდა ექონდეს ცოლ-საქმარს ურთიერთობა, როგორ უნდა იყოს სახელმწიფო ერის მიმართა, ერის სახელმწიფოს მიმართა, ესეთი საოცარი, ესე ვთქვათ, დადებულია და სამწუხაროდ ის, რასაც ჩვენ ამბობთ, ეს ჰაგიოგრაფიის ნაწილია ესე, თუმცა სკოლაში ამაზე გეუბნებიან, არ ისწავლოთო და იმაზე ხო ზედმეტია უკვე, ამას მხოლოდ ეკლესია ამბობს. ორ დღეში, სამ დღეში მირქმის დღესასწაულია, წინასწარ გილოცავთ, რაღაც დაესწარით. ყველა ნათლიისა და ნათურის დღესასწაული, ან როგორც ნათლის დღეა, ისე არის ასევე მირქმის დღესასწაული. მირქმა ძალიან ძვირფასი დღესასწაულია და ძალიან ძვირფასი. ყველა ნათლიამ და ნათურმა უნდა მოიკითხოს ერთმეთი, ან მიესალმოს ასე შემდეგ. რაც შეეხება ბატონი გია მურღულიას, ასე ვთქვათ, დემარში, სხვა რა ვთქვათ ახლა ამაზე, ძალიან მიყვარდა ეს კაცი და აი გული მეტკინა, რომ როგორ გავიცანი მე გია მურღულია ამას ვიტყვი ჯერ კიდევ მე სკოლის მასწავლებელი გახდით,
Scoli directorul meu, Tovarom, Daisho, școala și religii, Satebi, da, dacă nu ne visezi, tu ești gama examenului, Filiși, gama examenului, Haragauri, da, Haragauri, nu mă să ne bit. Da, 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 Cătsma asta a fost un job, am sătit gata cu trei lumei cu carbonul, mai izolat am ocrit mereu sătit. Cât sătit directorul i-am scolat și bazalet i-am sofreli, a sătit chiar a găsit. Da, îi găvit să ne ori ara ce vrem noi pe urmă, carbonul i-a lali data și lui, da, giam orgoli a sătit. O mașină este un gol, giam orgoli a ieșit, o aiam, dacă nu mi-a sătit directorul. Mat mitxres, merom, își vedea tot modul, ce tare, mama cât se vede, este Sugina da e sa lecție, sugina mi-e pe ce ni certificatii de garde. Masmeric, vici nu vedeți, m-am atentat. Tunța, rașe e levat part. Cven, hagiografia, visi da și bulia, scolep și vin gaitan, ne zdau e gaitan, Ivan e geoc și li s-a zărit. Acagi și ani zise, de didi cartule, nu s-a zărit, cu cea de buli, ogod, satana do garant, trebuie de calificație, unde conoda. Pedagog rom este sauule bine scola și dar are curis mătreului ei sambavi. Romcit cos se bav și țarăți. Ne pierdă ce și mi zile paro. Romara Grigor Fanseli arme sau la scola și sau arăbdu, dar și nebă de creți sahuri dres. Grigor Fanseli mo să nebat. Istoriul pironeva arari marto, man cartuliena, rugurariis, Cartea de vrea de că până i-am irat că mi s-a dat ca cartul i-a intrat, i-am jami și i-a intrat, da, roțua e pe la oveli, a vrut bine visoi, se ghi. Ca s-a dat cu lua, pe la i-a zis, i-a dat cu cartul i-a roțua i-a zis că e sari Atoni, e sari Ierusalim, Sina, Palestina, da, Bulgareti, Rumineti, da, Ravici. S-a dat cartul i-a zis, s-a visit cu alii, da, o iubia, Kiprosi, asta m-am dat, Kiprosi, Zalia, Berico, da, Europa și da, Ramo Pameriama, s-a întidebul am didebuli, cacis, afzilma, șuileba, celim sacartolo, monatlis, genicul nasurelim, am vii mereu, când grigul hanselis, mă tafe, evident, au grecet iscola. Tasale sacartolo și când ar se boli, cartul e glese, cartul e monasteri, ubisa și cărțos, care a fost teritoria zia, deci am decât teritoria, grigul hanselis, afzilebis, mința din obit, ca cartul, da. Rad, rad, om am samat. Am eclesia, autokepalia, arconda. Anu, da, s-a luat sacartul, s-a luat afhazeti, eclesia, e mocile voda Constantinopoli sa patriarhos. Da, matgani, nici ne voda ich, sa soli europire, și sa va mizati cu ich bernuliena. Da, sacartul, garantie ne va soli de eclesia din Andais, o cartul e nicicles. Da, mobia ne bit, bitventis, mitropolia, romelicipo, Constantinopoli, eclesia, se cuat, Sahelo, Akrčvencan, Sakartoloși, Kaupun, da, ich Bernuli, se spune, Tirolosua, da, ich Ševida, Kartuli, Tirolosua. Da, amitoma smeivo, Kartuli Eglesis, Metaoma, Sajet Problema, Katolikos, Patriarchis, Harishi, Titoli. Deci, Utsmindesiaris, Utsheti Sagdaris, se todeba, Unetarisiaris, Bitventis Metropolitis. Ceea ce eclesia, ori eclesia, garanția ne bit mi-e bine. Ceea ce eclesia de cum a abhazat tris mitropoli. Dia, dia, hai, mă, bitui tris mitropoli, e poate bitui ta gana ghebda, da sau lica cartolos, om, ca vizorul se berdule nate, știm de cum. Cartulie n-ai ca se cad mi se bune. Ratom, ratom gauza berdule.
Berzulenze molaparaki khavi agar iqo saertsot ik da visats unda da. Amiton kartuliena. Amiton ertadertsi eklesia dges martsmaidebel eklesia ta shoris, rom uzmindesi da unedarisi ekvas. Artsiats ara aqs. Romelegats ari uzmindesi, vinme aris unedarisi, rom sva ertat ara. Akhedan gamondinare, chven akhla Shushani gze vtkvat, rogor sheileba. Shushani ki marto istoriuli zegli ar ari katso, ik aris arachueulebri bunebis suratebis axtera. Da, este o ideologie uri. Iar avi, ce s-a cu anisă vreo bicinaude, mazdianul bicinaude. Ce n-am ideologie uri s-ar dene smoușit, că până se sinir o agar vasa vreo. Ico, ger ce s-a cu anisă vreo bicema, șem de chipo, abătfilele este, mătolili, islamist, anu, agresivul islamist, ele mai sunt cas, megadac se ne ferum, Nazarul meu a fost era soli dimitom, rom, catolic, catolic, osma, ionem, ubrzana, urtheva misa, tidma mas, ionem, zosimes, ionem, sabanizes, mă pot rom, aiam didebuli, adamien, scole bahet, era da, magalice, copile, copile, aiam, catolic, scotis, rogor, scotis, nazarul meu și ctebi, tamas, rom, mințela vrebuli, eri, irte, oda, vitarța alerta, mi carta cantilierta. Deci, e grafte, oda, ici, tu, Cartolii cați mi-a islams, s-a debodat martmurtul, s-a debodat, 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 s-a Cartul de da, Europul catolicism, da, magram cartul ma, halma. Tavisi se tocat fenomenaluri și s-a pus pe sebima uzevna în cola pers. Tu cartul e da, sunt hormonul fizicobas. Tu unde ați zboarat ca ce zeu copilul, cum e ca ce zeu. Ma s-a arăt zahte în cartul, sunt exe zahte. Tu cartul e mic, da, Europul catolicobas, tu unde ați agiașul copilul, cum e zahte în Franț. Anu, ești gamu hatul e bai, Sartul e bașe, e fel și nu pui agar. Marți mai devreme, eu ja fi se uri, anu, cartul e. Eric Trogori, ho, e smagal, dar divi abupt. Abupt fine, e pita pe copii uneba, Tomit Arabi, Alis Maiteli, alt cartul e. Zeki, ce mă uita, e smi. Agresivul islamist, avem matgen. Dia, agresivul islamist, asta e de mă uita, m-a dat din tine, dat alakida. Mi-a dat dat se neptrom, dacă tu me gavom zele, fram, e fermele și ai zis, corecție, e bagau, e tot, tu îmi dai montaje. Am chelam soplio, gansatul este în acea idee, mașina cartului hafez, dar mi-aș fi de mereu mesele sau punevi. Anu agresivul islamului sa e. Când ar mai gine, șuida stertmet, ters, șuida stertmet, ters, Gibraltar, Gada, Lahes, te șeitre în Ispanie, anu Iberiaș. Da, o stelitate în cel e subcontinentii, da, e prezent, de unde e Ispanie, de Portugalia. Trăia. Holod Irenei, ce și scoate și eu, ce în monate să vii, basche, vii, dar cine, Cristes Erdmul. Are mai tu ochi, păi, mereu și evident, Galia și eu, nu prankeptan. Dar și eu, să aflăm că ce are ca la Chipuatie, dar Puatie s-a zis la acest. Prankeptan, Carlos Marteli, cu aseti. Es Carlos Marteli, Carlos Didis, papa Ico, papa Mavoa Ico, Gacera, Sana, și de-a fost dat tormentele, dar nu. Și da, se smedit, da, și da, se dat tormentele, trebuie să mă stau, duc să ne ahăva Europa și ei, băi, ce sunt lebi. Da, i se ții zalea, moctaro, mai zlips da aceres. Da, mi se vede, da, e fi avocat, am europei, dar da, ce ne spune și de spune și ben, ați as, otras, otmuz da tormentele, da, am tavles, se spune leba reconquista. Anu, islamist, gan, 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 ce nu vi pavit, ai am sopliu, imperiz, nații, tvili și da, amira. Da, izgana gebdam, sheta, spilis, premo cartul, kahet, sad kad lihis kedam de modio, da, da Andros, kartul se rizcavar, Ivane Sabanizde, isav da isav, im izgamorov, iz kartulog, da, da, kartuli iz nečovole bepsutkov, da, hel za kristijanov, da, se, da, še i preza iz
Bagdadchi ikna tsaqvanili da ik ramodenime tselitsadi ipo. Zikbeli dajis iskonda gadatsvetileba miguli, magra ik sheitsvala khalifa da akhalma khalifam tvarzebi muavia pam khalifas. Man vitom sheitsqala da ar kartvelebi rom agar gaagiziena da gamoutra ukan. Ogon kharajas anu khartis gadatsami da am dros gauchnia mas soret es abos es ჩვენი ერისთავარი ნერსე და ის ჩამოვიდა საქართველოში. აბა უბრალო ადამიანი არ იყო, ის კარგი ოჯახიშვილი იყო, კარგი სპეციალობაც ჰქონდა, ანუ მენესაცხებელი იყო. პარფიუმერიის ოსტატი იყო, ეს იმ დროში ძალიან ძვირიაღირებული საქმე იყო და შემოსავალი მას უსაზღვრო ბევრი იქნებოდა. და საიდან ჩამოდის? ესე იგი ბაღდადიდან ჩამოდის თბილისში, სადმე უცხოპლანეთის არაბების ქალაქში ჩამოდის ისევე თბილისში. Da, Isa, აგვირდება ქართველთა ცხოვრებას. Ქრისტიანობა დაინტერესდა, შესაბამისად ისწავლა ქართული, ხო? დამწერლობას ისწავლა და აღარ გავაგრძელოთ, მოდი ჩვენ ამ კაცმა ოღონ თბილისში ცოტა უხერხული იყო ქრისტეს მიღება, ქრისტიანობის მიღება დასავლეთ საქართველოში. ვინაიდან მათ ბიზანტიის იმპერიის ხელფეითი იყო ასე ლიხის გადაღმა, აფხაზეთი კერძოდ, მათ მიიღო ქრისტიანობა. უბრალოდ ხაზარეთში გადასულები იყვნენ და იქ მოინათლა. Და აბო თბილელი მოდის თბილისში და მას ეუბნებია, რომ შენ იქნები დიდი რისკის ქვეშ. მაგრამ ამ ეს არ დატოვა. მას შეეძლო დარჩენილიყო ერთად და ჩვეულებრივი ას არავის არ გეცოდინებოდა მის შესახებ. და ის ჩამოდის თბილისში, ის რა თქმა უნდა ხდება ამირას რისხვის ობიექტი და მას თხოვე, რომ დაუბრუნდნენ მამაპაპურ სარწმუნებას, მამაპაპული ჯული როგორ დააგმეო, მე ჭეშმარიტ მეც შევიცანიო, აი ესე ამბობს აბო. Da, რა უნდა შემიცვალოს რომ აგონებავ რა თქვენ და მომკლავთ რომ მე რა არის რომ მეც მალე შევხვდებიო მას. ეს დიდი მოწამეა, ეს ჩვენთვის კი არ არის, მაგრამ მსოფლიო დონის მოწამეა, არაფრით ნაკლები წმინდა გიორგისა და ასე შემდეგ. Და ის ზუსტად ნათლისღებას იქნა ნაწამები თავი მოკვეთეს მას. Da, ვინაიდან ნათლისღება ნათლისღება არის, ამიტომ რომ არ დააკნინდეს ერთი და მეორეთი ერთად შეერთებით, ამიტომ 30-ში ზეიმობთ. Ესე იგი, აბოობას და არა ნათლისღებას, ვინაიდან ეს ცალკე თემა. Ანუ აქედან გამომდინარე, რატომ იყო ჩვენთვის იდეოლოგიურად დიდი მაგალითი? იმიტომ რომ იმ დროს, როდესაც ქართველები ღებულობენ ისლამს სამწუხაროდ, ლერწამივით მიდრეკილი ქართველები მატერიალური შემოსავალი აქვს თავარი და არა სულიერი, არავითარი სულიერი ქართველი შეიძლება და სულიერი ვინმე შესწავლებინა უკვე. დიახ, მაგრამ დღეს რატომ რომ დგას ასე? დიახ, დღეს ახლა ეს რასთან არის დაკავშირებული, როგორ ფიქრობთ? მე კითხეთ კიდევაც, არ ფიქრობთ თქვენც რომ ეს შესაძლოა ნაფიქრი იყოს? დიახ, მიდის ისევ. დიახ, მიზანი რა შეიძლება ამის იყოს? დიახ, ქართველობის ძინაამდე, ანუ მართლმადიდებლობის ძინაამდე მიდის დივერსია. Da, ეს ამ დივერსიის, ამ დივერსიას რა თქმა უნდა ჩვენი ასე ვთქვა წყალებში მეგობრები პირადად არ იყვნენო, ქართველი ნაგლებად დაუჯერებს და უჩემიათ მათ ათქმევინო ცოტა ავტორიტეტიან ადამიანებს სამწუხაროდ მათ რა აქვს ამისათვის, ასე ვთქვა რა უნდა მიიღო ამ ამაში, ამ ქვეყანაზე მიიღებ, იმ ქვეყანაზე რა მიგაქვს? ხო, მე მგონია რომ დიდი სიხარულით არ იყო და მაინც მგონია გიამორღულია ამას. მას რაღაცა მიზეზები ექნებოდნენ, შეიძლება რაიმე კომპრომატი აქვს მასზე და იმის ეშინია. მე მიმართავ ბატონ გიამურგოს, ჩემთვის ჯერ კიდევ პატივსაცემ გას, რომ თუ რამე ასეთია ჩემო გიორგი ბატონო, თქვი ეკლესიის წინაშე, აღიარე მოძღვარის წინაშე და ერი გაგიგებს. ჯობია რომ ღალატ დავანებოთ თავი და ჩვენ ასეთი შემთხვევები ბევრჯერ ჰქონია, მაგალითად ვიცი ჩვენ რომ ბაშიაჩუკი რომ ვა გაწერიან ბახსრელი რა იყო, მაშინაც დივერსია იყო და ვინ იყო დივერსია, რომელიც ნაფიქრია და რომელიც გიამურღულია, მაგრამ განათლების მინისტრის მრჩეველმა გაახმოვანა. არ ფიქრობთ რომ აქ განათლების მინისტრიც არის ამ ყველაფრის ესე რა თქმა უნდა საქმეში დამოუკიდებლად მურღული ამას ვერ მიიღებს რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება ეს გიამურღულია ერთვა კონგეულებით მე საიდან გავიცანი? მაშინ მეყავი მე 27 წლის ნუ ის ლექციების ახარების შესახებ რა თქმა უნდა ძვირფასესია კიდა. ესე იგი ის რომ ვინჯილია, ლევან ვინჯილია იგი კიდე გიამურღულია, ესენი საოცარი მოქართულეები არიან და ამ მოქართულეებისგან არის საწკენი ამისი მოსმენა, თორემ შეიძლება ვიღაცას ყორღანაშვილს ერქვა, ვარსკი არ ვაგნიო,
ახაბერები რო ხვალ და ჩვენ ადრე იმის და კიდე არ გაგიკვირდე შეიძლება გას მაგრამ მე ამით იმისიც გვამინდა რომ ჩვენი მე ვინაიდან განათლების სისტემის წევრი ვიყავი და 11 წელიწადის პრაქტიკა მაქვს სკოლაში მუშაობისა მე უფრო კარგად ვხვდები ამით რა შეიძლება მოხდეს მაგალითად რა ჩვენ გვყავს არაჩვეულებრივი მეზობელი ყავდა უბრალოდ კავკასიელი ალბანელები და სამწუხარო ამ ხალ ეს ხალხი გახრა დღეს დედამიწის ზურგიდან აღიგავა კი აზერბაიჯანელ ხალხს ხალხი ამბობს რომ ის მემკვიდრია თითქოს მაგრამ ისეთივე მემკვიდრია თურქეთი იქ არსებული ხეთებისა როგორც ნუ ალბანელები მაგალითად თუ აზერბაიჯანი იგივე დავით გარეჯის თემას რო წავეხებით ის აუბრობს რომ მაგალითად ალბანური კულტურის ნაწილი არის დავით ეს არის ალბანური კულტურის ნაწილი არის ქართველმა ხალხმა შექმნა ეს ცივილიზაცია და სოფლიოში არ არის მეორე მე გავიხსენე რომ დავით გარეჯელი წავიდა დავით გარეჯელი ქართველი არ იყო მაგრამ ქართული ეკლესიის წმინდანია ასურელი мама იყო მოგეხსენებათ ჩავიდა მოსაროცად იერუსალიმში და თავი ღირსა დარჩათვალა მაცხოვრის აფროთა ფეხით ჩავიდა რა ფეხით ჩავიდნენ აბასად იყო თვითრინავი და ისა ფეხით ჩავიდნენ და უგან როგორ გდებოდა მე იქ დებარე გზაზე არსებული სამი ქვა წამოიღო მადლის ქვა დიახ მაგრამ სამი მოქონდა საქმეა მანეს რამე ის კი არ ქონდა დაწერთვა ნიშნად მიქაური მიწიდან მოქონდა სამი ქვა და ამ ესე კიდევ ვიმეორებ მასერცაც კიდე სხვებიც იყვნენ იქ მოლოცვაზე არ შესულა ხავი არ ჩათვალა ქალაქის გალავას გარეთ იარა მან ის სამი სამი დღე თუ ოთხი დღე და იქ არ შევიდა და უკვე როცა ბრუნდებოდა აი სამი ქვა ხომ აიღო თავის ბერულ ზურგჩანთაში ჩადო და ღამით ანგელოზი გამოეცხა და იერუსალიმის იმდროინდელ პატრიარქს და ესე განგაშით გააღვიძა ხო ისე უგუნურო შესაწოდავა ესე მიმართა ქართლის ხოლებაში კითხულობთ ამას რომ იბერიიდან წმინდა მამა არისო ჩამოსულიო დავითი ქვია და მასო სამი ქვა აღებულიო და მთელი იერუსალიმის მადლი თან მიაქსო და წადითო დაედევნეთო ორი დღამართვით ერთი გაატარეთ უკანო გესმის წაიღოსო რომ მთელი იერუსალიმი იმდანა დიდი თავდაბრობა ქონდა ამ ადამიანს სამი ქვა წამოიღო და თურმე რაც იერუსალიმის წმინდა მიწას მადლი აქვს მოხონდა საქართველოში და მართლაც დაედევნენ და ხოვე დიდი პატივი თხოვეს რომ აი ორი დაგვიბრუნე ერთი წაიწა და ჩვენ გარკვეულში ეს მადლის ქვა ხან სიმში გვაქვს ხან თბილისში მაგრამ ეს რას ნიშნავს ალბანელებს ვსაუბრობთ მაგალითი მინდოდა ხო ალბანეთს ჰქონდა ისეთივე ძველი კავკასიური იბერიულ კავკასიური ენა და ჰქონდა ჩვენაირად მასაც საკუთარი დამწერლობა ალბანურ დამწერლობის ნიმუშები შემორჩენილი თუ არა ეს მეცნიერება მიცის და რა თქმა უნდა ჰქონდა თავის სახელმწიფო და თავისი კათალიკოსი ხავდა სამწუხაროდ ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ იმას რომ ქართველი როდესაც მიიდრიგებოდა სხვა წარწმუნებისაკენ მას ქართველი ქართველს აღარ ეძახდა ამის მაგალითია სწორედ ალბანეთი რომ მათ დაუჯერეს სომეხ მწვალებლებს მონოფიზიტებს და მათ საკუთარი ენა ამის შესაბამისად დაკარგული იმიტომ რომ სომხური ეკლესია რო შევიდა იქ მართლმადიდებლობის მაგივრად სომხური ენა მიიტანა იქ რაც ჩვენთან შეიძლება მომხდარიყო 608 წელს რომ ჩვენ დვინის კრებაზე არ მართლმადიდებლობა არ დარჩენილიყავით ალბანელები დაეთანხმნენ ჩვენ არ დავეთანხმნენ მოგვიანებით ამ ხალხმა დაკარგა საკუთარი ენა დამწერლობა მიიწეს სომხური ჩანაცვლა რა მოხდა ეს ხდება მე-6 საუკუნეში ამას მოყვა მე რაზე მეანიშნებთ ეხა თქვენ მამაო ძალიან საინტერესოდ რაზე მეანიშნებთ ეს არის ჰაგიოგრაფია სულ ყველაფერია ეს მოგვიანებით ეს ალბანელი ანუ ქართული ენის საკითხი დადგება დღის წესი რა თქმა უნდა ჩვენ ეკლესია როარ ქონოდა ავტოკეფალია როარ ქონოდა შეიძლება ქართული ენა აღარც კი ქონოდა დღეს არც ხბანი აღარ ქონოდა კიდევ მე მო ამის მაგალითი ჩვენი მეზობლები არიან რომლებსაც რა თქმა უნდა გენეტიკურად არ შთამომავლობით აქვთ ალბანური სიცილი თუმცა არაფერი აღარ აქვთ იმ ძველი ალბანელებისა კულტურული თვალსაზრისით მოგვიანებით იქ მოვიდნენ არაბები თავიანთი აგრესიული ისლამით და ვინაიდან ამ ჩვენ მეზობლებს ალბანელებს არ ქონდათ სწორის არწმუნება ან მონოფიზიტები გახდნენ მათ ისევე იოლად დათმეს ესე ვთქვათ ის არსებული მონოფიზიტური ანუ წარმწვალებული ქრისტიანობა როგორც ევროპაში ესპანელებმა დათმეს კათოლიკური და იქ არაბები ჩაენაცვლეს ამას მერე მე-11 საუკუნეში მოყვნენ თურქ-სელჩუკები 11 საუკუნეში და ჯერ დაკარგეს თავიანთი ენა მერ დაკარგეს სახელმწიფო და ბოლოს დაკარგეს ეროვნება მე-11 საუკუნე ანუ 300-400 წელიწადში ერთმა შეწყვიტა არსებობა
Da, ეს პოლიტიკ მოთრეულია, ეს ამბავი რომ იგარეზე ვინმეს რამე შურულია. Anu, ქართველი ხალხი რომ არ ყოფილიყო ასეთი რუდუნებით, ასე სკორბულოზულად ამ წმინდა მამების ცხოვრებაზე, იქ მოღვაწეებზე, მოწამეებზე ორიენტირებული, anu, მიმართულება ასეთი არ ხოლოდა, ჩვენც იგივე ბედი და გავიტვალისწინო, ჩვენ ალყაში ვართ, ახლაც. Adrebuiesc alga uzarmazari. Chiar nu acum, patara sa carcelo. Isit America pasi is nahevari carari. Dar gasi musularis, halki romlebit, vatamu da zves, fido babu apsa, mers ma seknas. Magra, ar fi sit gai sa da halda se grai. Ratkamalia, mi tu me desi se grai mușim copebite, ha. Da, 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 Rogorci po, vini po, șuciani, kerum ne bicio ne hipo, magram ar smaite belic mindalia, o, vini po, abu, abu, arabi, po, mahmadiani, magram dres, cartul eglis mindalia, Grigor Hansel, po, Grigor Hansel, ma șef la școală, dar om vreau că de ha geografiu lui Zegle, magram, cerma, idma, mame, bat, evan, idma, helovan, bada, mecinare, ma, ca gișani, ce, ma, ne geava, fișul, ma, da, vepsi, ma, ca gișani, ma, ma, holde se sami, Ik meri aris ki defi sat minde sport. Ja, mama ta Teodos, me mindat eseti ragatsa dagisvat ase kitkva eklesiam ra roli unda daiqiros am situatsiashi, ra unda knas eklesiam da randomne dauchilebeli a dges shekmeli vitarebidan gamomdinare, ai mzime procesebs chven narkomaniaze visaubrebt akra tkma unda da ai am problemebidan gamomdinare da ara mkholo am problemebidan gamomdinare, randomne da აუცილებელია პირიქით, არათუ ამუღება ამ საგნის, არამედ პირიქით სკოლებში, თქვენ რელიგიისათვის ახსენეთ, რელიგიას დაეთმოს დიდი დრო სკოლაში, ის დღე, ანუ ის რომ დღეს ხედავთ, რომ თაობა გარდაიქმნა. Თითქოს და სხვა თაობასთან გვაქვს ჩვენ შემხებლობა, ეს არ არის ის თაობა, რომელიც დაუშვათ იყო დაახლოებით 10 წლის წინ, ან 15 წლის წინ, ან თუნდაც 5 წლის წინ. Აი, ყოველდღიურად ჩვენ ვაკვირდებით თაობართა გარდაქმნას. Აქი ეს ძალიან დიდი პრობლემაა. Დიახ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პრობლემაა და ამ პრობლემის გათვალისწინებით პირიქით ხომ არ თვლით რომ და ხომ არ ფიქრობთ რომ აუცილებელი არის გაძლიერდეს სკოლებში რელიგიის საათი და ეკლესიამ რა როლი უნდა მიიღოს ამ ყველაფერში. ჯერჯერობით საქართველოს საპატრიარქოს გიამურღულეს განცხადებასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია განმარტება. Თვითონ გიამურღული ამ წაიღოს ეს თავისი ნათქვამი უკან და რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენ ალბათ უცდია. Ალბათ რა თქმა უნდა, ჩვენი უწმინდესი, ჩვენი ბძენი პატრიარქი ალბათ ელოდება ამ დარწმუნებულად მის გადაწყვეტილება, მისი გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. Რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მე სკოლაში Sărbători de ziua de săpărebdi, ramadanul de ziua de religie, sărbători de ziua de arbi, mașina arbi care mi-a sasul europeni, ariscați vii care, care au găurit să iasă pe bazaleci, da, mere monasterii tău musulmani de, dar pe orietă să amit ariscați mere, ramadanul de ziua de dau care kintuise, kintuise ce bidea nicolos, mama da monasterii da, tavi dar arcunda picri, ro dar cei care au sabut da magram. Am Grigor Hanseli, scobreba, trăialem de ce-mi zgarșem usul. E sigur ce mi ai gurtuat, ai. Bașu Bidan Zalian, mi-a fost Vahtan Gurgasali, Parnavazi, Rasmanda, Ilia Ceaucavaze, David Sahmașine, Beli, da, scobi, da, scobi, magra. Nu, s-a erot scobreba, Bidan Gaun din Are, Zalian, ce magali trebuie, ce-mi zis. Magra, Grigor Hanseli, se meti verseti veri, Kneboda, Imido Roman, Daxaxul, Ieri, Gaertiana. Da, im acces, didi adamiani, scorebit, mingiodarul, sotahan, mes score, da, amitom, mi-e vedem monasterii. Nu, și-am de kick, dar ce-nați, amitom, mominda. Anu, eterti, logogit, ca tai, eterti, ce le bai cost, nahevari, ce mi-a dat pe televizor, Grigor Hanseli, da, nu din darul, da, scoata cioris, ce-n afla adres, scola și ro, eti, ti-ți mi se tia sa, nu, da, și tanta. Stavlem da sagnobri olimpiadebi turebi iqo kholme skolashi iqo gamosachvebi gamosebi da orger maqs datserili Grigor Hanselis tskhovrebis shesakheb esetka tu romelime im sami temidan ikneboda Grigor Hanseltan dakavshirebuli romelime
tema ausubat saktot tavisul falise mizaze ra miqarda magra tu grigor khanseli gaeroda ausubat dadros ala brunet zalyan mishnovan tselevshi svata shoris ai me9 klasshi rodesats uk me10 klasshi gadasatsvleli gamotsdebi gkonda ai rodesats tskveni kha akhsenet es ar miqars kholme chemze saubari magram mashin me davtsere shushanikis tsamebaze tema shemdeg momitsia me zalyan miqars galaktioni chemi galaktioni tavisupali tema da ratkma unda tavisupali tema მე-20 საუკუნის ბოლოს, მე სკოლა მე-20 საუკუნის ბოლოს დავამთავრე, რა თქმა უნდა, და მე-20 საუკუნის ოთარან თქვრივი, რომელიც ავაგე ჩემს მეზობელზე, მოკლედ ეს ისტორია, ანუ სხვანაირი ისტორია გამოვიდა, რომელიც ახლა დღეს უკვე ჩემი ოჯახის წევრია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პერიოდი, რა თქმა უნდა, მამაო, ჩვენ ტოვლები ვართ თითქმის და ეს ჩვენ საგრაფრე ოლიმპიადაზე მაქვს ერთხელ დაწერილი ტურზე და მე აი სწორედ მაშინ დავწერე შუშაის უკაცრავად მაპატიეთ ოთარან თქვრივი თანამედროვე საქართველოს ოთარან თქვრივი როგორი იქნებოდა რა თქმა უნდა სწავლის წერილები ვიცა აი გამოსაშვები გამოსები რომ ხონდა 99 აპრილის წელს დავამთავრე სკოლა გამოსაშვები გამოცდაზე მოვიდა თემები და გრიგოლ ხანძთელი მეცხრე საუკუნის ქართველი მოქალაქე. აი ახლაც მახსოვს. საერთოდ არ არის რთულად შესაძლებელი. პირიქით ძალიან მასალებელი არ ამას ისა, რა თქმა უნდა. მადლობას უხსი. ამიტომ არ გულდასაწყვეტი გიამურღულიასთან ეს განცხადება, რომ თქვა რომ ამას ბავშვები შეიძლება ვერ ითვისებენ, ვერ ის პირიქით დღევანდელ სიტუაციაში, დღევანდელ განვითარებულ სამყაროში პირიქით. მე ამი დიდი მადლობა. ჩვენ ერთი წიგნი გქონდა რომ სწავლობდით. ერთი წიგნი გქონდა ქრისტომათია. ანუ ტექსტები გარჩევები იყო კიდე მეორე, სულ ეს იყო, მაგრამ ისტორიის ნაცვლად ჩვენ ლიტერატურის გაკვეთილებზე ვსწავლობდით ისტორიას, თორე ისტორია სად ისწავლებოდა? საქართველოს ისტორია ისწავლებოდა კვირაში ერთხელ, მე-7 კლასში. და მე მომდენო კლასებში, ჩვენ ხო 12 კლასზე წერდით, მე-7 კლასში იყო კვირაში ერთხელ ისტორია, საქართველოს ისტორია, ერთ ციკლში იყო. და მე-8, მე-9 და მე-10 კლასში იყო წელიწადში ათი გაკვეთილი, წელიწადში, ანუ სასწავლო წელიწადში. და მე გრიგოლ ხანძელისე ზუსტად 5 წუთი იყო დარჩენილი რომ დავამთავრე გადაცეთრება ამ ნაშრომისა და აი ესეთი ამბავი მისაგან გამოსებზეც მე თუ იქნებოდა გრიგოლი იქაც ჩავწერდი მაგრამ თავისუფალი თემა იყო ხო მოგესალმებით ხო ამასავი დავანებოთ და აქედან გამომდინარე მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს პედაგოგებს ვინაც აი ლიტერატურის მასალ ქალბატონ ქეთევან შარიხაძეს ეს მე-9 კლასში გასავლიდა სულ ჰაგიოგრაფია მაგისა და მომდენო კლასში უკვე მე-11-ში ქალბატონი თამარ სახვაძე ას გარდაცვლილი ღმერთმა აცხონოს მისი საფლავის მაგ ნაკურთხები ხარაგაულში როცა ჩავდივარ პოლმე მათიც ვიცოდით ჩვენ ისტორია და არა კლასის ისტორიის გაკვეთილებზე ეს არ იყო მარტო ლიტერატურის ისტორიაც იყო და მომავალო თაობა მე რა შეეხება ქეთ არ მიგიძგენიათ ეკლესია ცდილობს ყოველთვის მე ხვდები ამას კონკორდატი დადო სახელმწიფოსთან და ამისი დამსახურება იყო რომ მე გაკვეთილები შევიდა გაკვეთილებზე შევიდა მღდელი და რელიგიის საათები დაიწყეს კეთება ჩატარება მე 2006 წელს მაკურთხეს მღდრად და უკვე სოფელ მღდელში მეც მაქვს ერთი სემესტრი აკითხული უკვე როგორ მღდელს რელიგიის გაკვეთილები და მას შემდეგ გააუქმეს სამწუხაროდ ავადმოსახსენებელი პერიოდია, თორემ დიდი სიამოვნებით ბავშვები რომ აყვარებოდა 11 წელიწადში სკოლაში როგორ ვიმუშავებდი და მიწუმეტეს როცა მგდელი ხარ ადამიანი. და რა უნდა შეიცვალოს? ეკლესია ყველაფერს ცდილობს, მადლობა უფალს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი სახელმწიფო არ მინდა მე გული გავეტეხო ვინმეს, მაგრამ ჩვენი სახელმწიფო ვერ არის გამოუკიდებელი, ანუ ყველა გამო თუ ჩვენ დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ. საკუთარ ეროვნულ ხასს ვერ ვატარებთ. თორემ როგორ შეიძლება ასეთმა მოქართულებ თქვას ამის ეს რომ მეფიზროს ვინმეს ეთქვას, ხო ის კაცი საერთოდ დაემშვიდებოდა ტელევიზიაში გამოსულდა, რომ ეს ანუ რა არის? გამოსავალი არის, როგორც პატრიარქი ბრძანებს, ერთ-ერთი გამოსავალი. კი, ვცდილობ ჩვენ კლასებში შევიდეთ, მაგრამ ვიცახით სეკულარული. თუ მუსულმანებს აქვს ამისი უფლება და ისინი აკეთებენ საქართველოს ტერიტორიაზე, ესე იგი ჩვენი წინაპრები 100,000, 6,000 და ასე შემდეგ კიდე გაგოთვილებზე საუბრობდი და სხვა ხანძებზე, მათ რა გააკეთეს ამ სხვა ერისათვის იყვნენ მაგალითები და ასეთი მაგალითები სულ ჭირდება ადამიანს. ბავშვი, ბუნებრივად ყველა ქართველი მის უმეტეს არის
იდეგე გიზაგმასისკენ და აუცილებელია პედაგოგებმა კიდევ ერთხელ სანამდე ჩვენ უკეთესი ვითარება დაგვიდგება კარგად დაფიქრდნენ და ჰაგიოგრაფიის გაკვეთილები ისე წაუკითხონ ბავშვებს რომ როგორც მე მესმის დღეს ახლა იმათი ბავშვობიდან ხო აი ესე რომ ესმოდეთ მათ როგორ შეიძლება ადამიანს ეს არ მოგეწონოს აი ჩვენი კიდევ ვიტყვი მე ქვემო ქართლის ბუნების აღწერას ფრიად შემწველი იგი მხურვალება იმზისაი ხარკი ხორშები და წყალი მავნებინი და ეს არის თითქმის ერთი აბზაცი და მოხუცებული არავინ არის მათ ქვეყანაცა შინანუ ანუ შხამიანი და ჯანმრთელობისათვის შეუფერებელი ბუნება გახსნილი ეკოფოცეს როგორ შეიძლება ეს ახლა ვისაც ხელოვნება უყარსა და მხატვრობა და ბუნება უყარს ეს არ წაიკითხოს ეს როდის არის 1500 წელს უკან და წელი როგორი შედა ხუნდა აი ამ საშუალო ევროპის რა თქმა უნდა საშუალო ევროპის იყო გრიგო ხანძელის გიორგი მეჩულეს იოანე საბანიძის საშუალო ევროპის იყო და ერთადერთი გამოსავალი მე ვფიქრობ და არის ეს არის რომ ქვეყანას რომ დამოუკიდებლობა წალეში არის ეს დამოუკიდებლობა გვაქვს ატრიბუტები დროშა ჰიმნი ასე თქვა სხვადასხვა ისა სახელმწიფოებრივი ატრიბუტები, სახელმწიფოებრივი მართველობის ორგანოები, თუმცა ვიტყვით, რომ არ არიან თლათ ესენი დამოუკიდებელი, არ მინდა დავამციროთ მათი ქმედება, ბევრ რაღაცაში ცოტა უკეთესობის საგან. მაინც თოჯინების ხანდახან თეატრს ებსგავსება ის, რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რა სიტყვის ამერიკის ელჩი. ან რა სიტყვის ვინმე თურქეთიდან ჩამოსული, ასე თქვა, ჩვენი ჭალებში მეგობარი. ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Tu gândeai că Ucraina este cu adevărat o societate. Dar în tocmai ce ne gândim, sunt saputari, cartelta energiei, cartelta șergenebit, muha șerfa, cotnis, șergeneba. Da, David se ne gândim, David este mematianis, David este mematianis, iar când este mematianis, astăzi, cartelta este forma și David este istoria se sasfa unda sasuli europiria sva sva minda terda ახლა sva ინდრო განაცხადა იყო ეკლესიისკენში და აი მას ეს მაგალითი ეს არის და დავითის მემატიანი აღწერს საშინელ ვითარებას როდესაც რომ მეფეო გამერთაო 16 წლის დავითიო ცირელიც გადაგმოს საქართველოს არ იყო აკეთ ქართული თლიანი თუმცა ჩუკების სათავეშო ესე ვთქვათ იყო ქსეული როდესაც რომ გეგუთი სამეფო სასახლე იყო ქუთაისიდან. ანუ 7-8 კილომეტრიანი ქუთაისიდან. გეგუთიდან რომ სატახტო ქალაქში დავითი ბაგრატისა და შეკუთხა მეფე ქუთაისში. ზედაქალაქი ქუთაისში იყო, მეტყვი რაკეთ არაფერი არ მიგვიძლებოდა. იქ სადაც ფიცი დადო მიხეილ სააკაშვილმა. დიახ, ხო, ნუ მიგავსება ბევრი შეუძლებს, მაგრამ შეიძლება ნაკლებად. როდესაც რომ მეფესო ამალითო უნდოდაო წასვლაო ქუთაისამდეო მაქსო წინასწარ იყო ხალხი უნდა გაეგზავნაო შესაბამისი სამსახურების ხალხი იქ ჩამოცულიო თის ნადირიო ანუ ხალხისგან გაუგარცელებულიყო იმერეთის ბარიცკი არ თვაქეთ იმერეთის ბარ დიდი თურქობა მოგეხსენებათ ხო მე-16 საუკუნეში მე-16 საუკუნე ბოლო არის ეს არის 1099 წელში გამეფდა ეს იმ პერიოდია და აგრეთვე იქ მოთარეში თურქი მარბიელები დაეპყრო ამის მერე ochonda us შესაძლებლობა მეფესო გადასულიყო ქალაქშიო და სადაშოის პროსადინე გამსახურდია საიდან იწებს დავით აღმშენებელს ტეტრალოგიას წაღვლიდან წაღვლი არის ლიხისკეთზე ხაშურის რაიონის ლიხი წაღში სკვითია ცხენი კნება და მაგით იწება ეს დიდებული ნაწარმოები და რას უკეთებს დავითი დავითი თავის მომხრე პატრიოტებს მამულიშვილებს შემოიგებს, მაგრამ ვისი კურთხევით აკეთებს ამას? გიორგი ჭყონდიდელის, არსენი ყავთველის და ქართლის კათალიკოს იოანეს. და წარმოიდგინეთ თქვენ 1099 წლიდან 1099 წლამდე ხალხს უხდიდა თურქებს. ასე იყო? დიახ. და სანამდე შინაგანი მდგომარეობა არ გამოასწორა დავითმა, ხალხის გადახდა არ შეუწყვიტა, მან გამოიყენა ვითარება, რომელიც დღესაც გვაქვს ესეთ ვითარება, რომ შუა გასასვლელი უნდა და ამით დავით ვინაიდან თურქ-სელჩუკები სამხრეთით იყვნენ და იქ არეული იყო ვითარება, სავაჭრო ხაზებმა ჩვენკენ გადმოიჭრა. დავით მამით გააძლიერა ქვეყანა. ეკონომიურად ფარნავაზმაც ასე გააკეთა, ვახტანგ გორგასალმაც ასე. ჩვენ გამოყენების შანსი გვაქვს დღესაც კავშირში ესეთ. და ამით ნივთიერად ეკონომიურად დაწინაურდა ქვეყანა. მოკლედ ამოიყენა გვერდში სასულიერო პირები, შემდეგ 1000
as samot celci chatara creva. Sa eglesio creva. Acum ai vin mei kit caps. Tu as e gulebi, pe ne fi zahar, pe ne gulebi, sam tu harot. Ic mi ti te bulipo. Ruisul mi si zeglesia, ce mi te buliaro. Vinco, torbec lande, ahal gaza, so joari, da te ruse, ce ne bulipo. Zic, am văzut că Radonez e cu zneuva, da se urmă, că Bonia a fost cu zneuva, da se urmă, ce e cu asta? Zic, torbec la de bafșe, este un joar, se rogor șans. Da, rogor s-a învățat, da, vezi, se mai tine, eclesia, cuab, avazata, tavșe s-a tras de boc se urmă. Cuab, avazaru, hacea de vici, cu sau se urmă. Mepis, mă tine, am de gemepe rodagi, da, vigața, sa e ropi, rog nebas, eclesia și midiul de dai, ca cu scăpte, am să pare, da, am întâmplat să ajung la gafta, e că le sieși reformi, ce atare, vor umili reformi. Am să am tu harod analogiuri, vitare, bă, dresia țară, să ajung la gafta. Am nicoas home, am temis șeheba magram tu. Razma, da, da, veci în amazon. Schadia. Sunt gele, da, imam ca smiva de fi maximas, da, me, ne ho, trebam, da, da, pe neugri simt, da, sau rebi, da. Dar ai o bolă de taur. Gheorghe, tați minte, mai imog zaur, sa cartoloci, metat mete sau boli și o haneși. Dar me pe bagrat meu, când Davidis papam, masu și asta oza, patriarcoba, an episcoposoba mas. Gheorghe, tați minte, mă arcnez, chiar o cuvană smo biblio. Dar mă interesează analogia. Da, asta e. Gheorghe, tați minte, sa cartoloci, o dabă, a tori faze, e cu da, dide voli, mă va te gata, da. Man, otmoci udedva, mă bau și mu agroa, sa cartoloci, bicebi, da, ai bana atonze. Da, dide albatobit, ai es, mă mă vali catalicosi, merke sedeki, pirveli, vina sveti schoveli, fene vorba da, am tavra, arseni altoeli, aseve, Gheorghe Condideli, im atonze, gana trebuli bicebi, stau mă ulebi, anu iceni, ce eleva ihor. Tu reseni, care trebuie atcondat, s-a pregătit este tocmai care au servit centrul și mi-e buni. Da, eclesia s-a se, da, o le-a dat tavari. Anhila mea pe, Gheorghe Tatmiderba. Tkvelo, s-a sahle și hartu, ce pare bulio, dar el i-a dat ghidia tu patronul tău. Trebuie să-ți ghive. Analogie ori vitare, bă, am avut. Tunța, o le-a se verbi. Tamas, magram, eclesia, umbrale sovaris. Sapure misuli, arătări gamurceni s-a dat rames, tunt s-a ali reforma ce s-a dat rebeli, da, reforma rogolunda ce a dat de samaze, ce mi se povla dus sau de lui sunt meu pe Ioptar, Mitropolit Ioptar, lui sunt mi se par că este un sapurtar. I s-a vrut pe sapatul iar coșiaris, liturgiuri, comisii, sau cum era, loțmane, bida, raschi, sasule, literatura, misi, nebarfit, da, camodi, se solovani rama ap, șabare bulida. E s-a ridit de hania masa ap. Mogleț, merom, eclesia și monaster și ce am văzut, oriața s-a mers. Eu pe iubi, gamurceul, tot sahuria, scoată șoris, mezalien, mihoar, salien, dizbatul, ce am văzut. Am văzut, am văzut, am Moriata Samcea și Mogher Senebat, Iho, Trasit, Lisavi, Rui Subnisis, Crevitan. Da, meu pe eu mi-am mașinat cu corepiscopul, si sa patre, garda amise, ide corepiscopul. Acum era modelul meu corepiscopul, mașina ghipo. Da, meu e ca mi-a halimat suri, deci face ori spirituale basol, da, vadem uli, uza cefmeițe, da, vadem incels. Da, Rui Sist, a zărcim, n-a fi pirulat patriarhii măsuri. Da, da, vadem izgapul, uza cefmeițe, izgapul. Da, pirul, ce mi-a spus, e spiritual, e bazdavit, stai în tiroas. Manam de sar muhtara. Da, uza ce mi-a spus, ca rușii s-a dat. Da, mașini, că vici odi, ce romul, da, ce tare boli, o rușii sunt mi-a scris, raga sam zgavsi, e smeu pe ei obi s-a dat, a spus, da, ide spa, de un tavre bisurul, lipo, magram, ar ce tare. Ugine, vici mi-a spus, zgudeli gavsi, da, da, interes. Da, interes, ti amit, kitche, ce mi-a spus, de un tavre, romeu pe ei, rato ma ce a dat, mai rato ce a dat, mașini. Da, cum da, ce nu mă picre boli, condo. Aseți o magramică, Zalian, se ducat problematul s-a gândit că bizar, nu știu, vă dau, da, ce am gândit cu telebăsul și el era modernim, s-a sul europei, da, se știm de când ar da murcile bulli ovo, da, am uitat ce ai aici, ce tavi și ai gândit, e că le si scahle ce au dat. Ai meu pe Petres, copilul meu fi Petres, ca musul ați demarși, ai mito miho, stilul da, cartul eclesia, aris ukerveli, iseve, rogort, uheveli, rogort, mascovris quarti. Ერთა deti eclesia, romel sa svera pe aseci kneba, ci șobeli, da, mascovari, ai mito mas ukurem, sa ia patara adgen, sti misa, e sara are marco teritoria, ci șobeli sa vda nebelia, mascovris quarti sa vda nebelia, o, aba metisit mi de raunda pundes.
Amitom, meu tari, abar odi si knebat, arada cu saciroa, cu la picru, saciroa. Păi să ce am făcut în sua colibă, virgino, sani, mepeo, ce în mașini, ca va ce ce mi doro. Izrat, gadat, pe tari, ui subri si screba, unde dai pe tebi, ne șem de sahar tipos. Virgino, arda e morcile, unde dai sahar tipos, unde apa ce în așa. Anu, monarhie. Monarhie, arată. Monarhia are auzile mele. Temas mi u aflodi te hațuen, dat cu un pic robtrom, holod monarhii șem trovași. A chatar de ba, ruisul. Este așa, da, ce ne gidi aici de gaun din are. Care se vise tema să mă zic nu morge boli. Rata așa va englez ma, dintre britanic ma, spanic ma, Japonia, Dania, carcazare. Da, mat tavianti, sahem tipo e brivi, dacis mecanismi de așa, vorba. Sahem tipo e brivi, dacis Tunca ce n-a răvat rogurți ceas, mai vici, am de îndeț vici, da vici, am de îndeț era vici, mi-e subiha, varam, sacme și ceartul. Dar colum de un taur, taner, ta drumle, vici, sa sulero pe taner, ta drumle, vici, lobire, ben curire, ben am temas mușau, ben am sacto, ca era sa-ți cuia monarhiul, sistemul se agdgaina, da vici, ruzalina acte, urad midis, am temas de mușau, ba sa patriarcu și uț, unde se luțua curtele. Magram, ratum că ți-ai aseti ari sa acumuli, rom cartul sa hamci po gergerobi, sa cartuelu, cartueli halhi, gergerobi tare rimzad monarchistul, smigos monarchii, mă gândesc să ne bat cu un rogori zime probleme bida, rucați me. Mi ce s-a întâmplat să se aubare, magram, mi ghive, magalitat, ratkma unda, bagratione, biso, jahis, garșe, mogam, tare bulea, im scandal, șemdec, șemdec, kide, upro, cudad, zgherse, sa zoga, doiba, și am pact, ma zalien, didi, uar copitize gaulina, moahtina, tema zira, sa tskuia, monarchiul, sistemi, sa agdgena. Tun saram, de neț, aris, snobili, aris, informație, bi, aris, siram, de neț, și leba, misi, da, sa hileba, magram, aris, aris, mepe, anu momavali mepe, romelic izrdeba patriarchis zedam khedolobit, magram es ar ari ese vtkvat aim tsnobili skandaluri ojakhis bagrationebis shtamomavali. Es khoitsit galavzelo, kho? Dia, khotkom. Chemo tamta da chemo kargebo sakartvelebo tanameomulebo. Ishmoks ardzinavs. Ratkma unda. Antoni Didi, cu atributele perebiro, cadă tuita, că Antoni Didi s-a are cea mai sacră, iar de zi, nu, era cam opta. Dar mere, o falma, au hilat, toate de zi, și m-a gândit, uite, mi-a gândit. Antonio, șeno, kinda oro, mi-e majobo, ho. Cardio, motivi, stau bari, ho, ești mă gândit, Antoni Didi s-a uris. Șeno, casrat marhulopo. Salian Didi Mozart. Nu, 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 sau să ne gândim la ce putem să facem. Știți cum s-au sărbătorit, mesurăm sau alții, am zis, mesurăm, am zis, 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 tu șen hedau roisa ara istori canoni, mașin, ki da mi-mgevi amkhine. Da tu istoria ratore murchilebi. Kho rat sheheba monarkhias da im temas. Na gams me amezets mido da saubari da mito shevekhe. Chveni eronuli doktrina, ase vkat, chveni renome eronuli, dges gvaqs kholod eklesiashi. Vinaiden es eklesia aris pagrati isa ftishoblis shtaomavalta. Dar se buli, eri magaz bagrationi bise uvertin, da, eta derti eclesia, ce mo tamta, cartul eclesia, romersat se tvoit arganuția, rogorist trebuiesc. Vici, ce rom... Ai am ce mo se vebis, ai am da peris pire bebis. Anu, ce ta rama, pedolul bași, ce nu vici, cum vico, ce li afkmis eclesia, anu, Moses a buris eclesia, gibatul, nu, dar is Christes eclesia, ho, es dveli da fali afkma. Titon am, se pare, Israel și Titon m-a scoare armiile. Da, mat, anam, da, faia, pa mânu, demtaurim, levitele, ma, aron și tau, ma, leba, ce ar să-ți vezi?
თუმცა ახლა ყველაზე ეს არის, ვინაიდან ჩვენ ვიცით იოანე ნათლისმცემელი, ზაქარია, ესე იგი ლევიტელები იყვნენ, მაგენი მოწამეები არიან. იოანე ნათლისმცემელი თავი მოგვეცეს, ზაქარია საკურთხეველში მოკლეს. Ანუ თვითონ გაწყვიტეს ეს, რა მოყვა ამას. 71 წელს იტე კეისარმა ისრაელი, ანუ იერუსალიმი იერიში წაიღო და ყველა მდევთავარი, ყველა თავმომავალი ამ ლევიტელთა თავმომავალი იქნა განადგურებული. ანუ ეკლესია მოკვდა. ძველი აქტის ეკლესია ხომ ჰქონდათ ებრაელებს, იუდეველებს. მათ აქვს ახლა ეს რაბინიზმი, მაგრამ ეს რაბინიზმი მათთვისაც ის არის. არ არის სწორი. ანუ კურთხეული არა, რატო? არა აქ უფლება ლევიტელი თუ არ არის იყოს სასულიერო პირი. ანუ აი ამ მეორე დანგრევისას, იერუსალიმის მეორე დანგრევისას, მთლიანად განადგურდა სამღვდელო ფრთა ძველი ეკლესიისა. მაგრამ ჩვენთან იყო როგორ? ჩვენ ვიცით, რომ მაცხოვრის კვართი ჩამოავდანეს საქართველოში ელიოს პეტელმა და ლოგინოს კარცმელმა და ჩვენ პატრიარქმა მართალია სახელი არ აქვს, ესე ვთქვათ, როგორ ვამოთხოვ, მეც სიდონიასა და ელიოსის დედის სახელი არის, მაგრამ პირველი წმინდანია. ჩვენ ასე ვამბობთ, ღირსმოწამისა დედისა ჩვენისა სიდონიასა და ელიოს პეტელის დედისა მაცხოვართა და თანამრებულისა ცხეთას. ესე იგი, იქ რომ წითელ პარასკევს მაცხოვარი გააფრენ ჯვარზე, ეს გარდაიცვალა. Da, tu ai, ai, tu ai imediat, tu ai mocalit, da, dai, da, e sanat, e cuvântul ce-am văzut, da, m-am demohta. Cuvântul ce-am văzut, Sidonia, ce-ai crezut, da, ictres, sveitschoveli, așa ne muli. Magram, vini pe nesreliozi, da, lunginozi, scheteli rabine, bine. Anu, levitele, s-a făcut și lumovi de nevrele, bine, mă poateți, halfi, Elias Halene, mă uitam, ne smati, mi-a pus să opune și Cristian de Babilonis, პირველი განადგურების მიზნით. ამის მერე ეს ხალხი აქ ცხოვრობდა და მცხეთელი ებრაელები იყვნენ ქართული პოლიტიკის შემადგენელი ნაწილები. არის მოსაზრება, რომ ამათ ინათესავები არიან ბაგრატიონები და სამცხეში მიიღეთ მათ, ასე ვთქვათ, ერისთავობა და მოგვიანებით ესენი ჩავიდნენ ფარნავაზიათა და ვახტანგ გორგასლის დინასტიას შეუერთდნენ და მიიღეთ ბაგრატიონთა, ასე ვთქვათ, დინასტია, რომელიც პირველ წარმოადგენელი მეფე წარმოადგენელი იყო აშოტ ყურაბარათი, ახლა ხალხ გუშინწინი იყო ხსენება და პირველი ერისთავარი იყო გვარამი მცხეთის გვარი, ვინაც ააშენა. ამას რატო ვამბობ? ჩვენ როდესაც ესე კვარცი მოავდენი ჩვენთან ლევიტელებმა და მცხეთაშია. მეოთხე საუკუნეში მომძანდა წმინდანინო. წმინდანინო ვინ მოაცა მცხეთაში პირველად? მოდიოდა ნინო, მთებით მოდიოდა. აბიათარი, მოდელი აბიათარი, ჩვენ მაგას ვიხსენიებთ. ეს ჩვენი ეკლესიის ახალი ეკლესიის მდელი. ნუ და არ მესმის როგორ შეიძლება ეს აი ამ ხელა წასულის ქვეყანავართ და ეს ამოვიღოთ ჩვენ ლიტერატურიდან და თანამედროვე მწერლობით ჩავანაცვლოთ. მე ვერ წარმომიდგენია, ძალიან დიდ პატივს ცემ ყველას, მაგრამ აი მაგალითად იგივე დათო ტურაშვილმა როგორ შეიძლება შეცვალოს ნებისმიერ მისმა. კი ბატონო, აი ყველაფერი წარმოვიდგენია. კი ბატონო. ასაცენი ზენ გვერდ გაგმოდი. ან ბუღაძემ და ასე შემდეგ როგორ გამორიცხულა. კარაკაცი მაბატი სუპერმა. როგორი კაცია? Ну, როგორ ვიცი, კარაკუცა იმერეში ეწვი ასე და აი როგორ მიედმოედება. კარაკუცა, კი. აი იმერეში ციან ასეთი სხვა. მაბატი სუპერმა და მან თვითონ მაბატი ის ადამიანი რომელიც ქართულობას აკეთებ შეურაცხყოფას და თურმე საბეფარეშო შეიძლება თამარ მეფეზე ისაუბროს და იკითხო ასეთ ადამიანს ძაძმაც რომ რატი ამაღლობელი და ასე შემდეგ მე ამინდა მე რომ გამორჩეს იმიტომ რომ გაწარმოუდგენელია რომ აი ჩანაცლონ მათეს ჩემო თამთა და მეგობრებო ესე იგი მუზელი აბიათარი და მისი ქალიშვილი ჩვენ ორ სიდონიას ვიცხენით ერთი სიდონია რომელსაც კვართი ჩაიკრა და გარდაიცვალა ელიოზე ეს პირველი საუკუნეა მეორე სიდონია მუზელი აბიათარის ქალიშვილია ორი სიდონია ყავს. კი, რომელიც არანაკლებ მოწამეა. კი, მოწამე არა. აბიათართან ერთად მისი. ანუ ვინ იყო აბიათარი და სიდონია, ანუ მეოთხე საუკუნეში ლევიტელები. ლევიტელები, მაგათ ოჯახები ხავდათ. და ამ პარტიის ჩამოტანი ელიოზისა და მე მოწამეობაში გულისხმობ მის სარწმუნოებრივ სულისკვეთებას ამ შემთხვევაში. იუდაიზმი დაცმოდა გახდა ქრისტიანი, ხო? და მონაწვა პირველ ჩვენ მდელი აბიათარი და სიდონია ყავს ახალი ეკლესიის დამარცხებლად. ანუ ცხედაში მოხდა ჰარმონიული ცვლილება. ის რაც გაწყდა ისრაელში, იერუსალიმში, ცხედამ გააგრძელა. მიტომაც არის სვეტიცხოველი ახალი იერუსალიმი. პატრიარქი ხანდახან ეუბნება ხოლმე ხალხი, ფულს ხარჯავთო, დადიხართო და სვეტიცხოველი სამჯერ არ არის მოლოცილიო. შედაოჩილო სვეტიცხოველი მოიარე. აი მე მაგალითად სულ ამ აზრზე ვარ, რომ მოილოცე საქართველო, მოიარე საქართველო, მერე წადი სხვაგან.
Arce alternativa, mai cold și am asupra. Bărbatul ne-a spus da, evrei, ne-a zuc, e ceva, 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 e harmoniulat gagzela, ahali afni se, zveli afni se eclesia, harmoniulat gagzela da ahalat vaj. Rache e feba, chuen levitele bi khaz, e zeni arian, loginos de Eliozi shtavamavlebi, Gedevani chuli, Eliozi chuli da Gaba chuli. E zeni sami veni, quen, quartis mcheli aznaulebi. Da, sveli tchoveli, ai rodesat, sveli tchoveli, o feodali, S-a ieșit și o feodalie, o să-i scoveli, spaciori, intuisit pe ce-i scoveli, stau pe debare, ba ce-i care și adică lucrurile cu tine. Ai intuisit, mi-a dat Nicolaus Pamata Monastei, mi-a dat Gasa cu trevo. Ii cu Pamata Monastei, mi-a dat Gasa cu trevo. Ii cu Pamata Beris, diavolul se dau de aici. Ai amicul, ai gansa cu trebuie, ai amicul, gansa cu trebuie, tamaris. Tamaris, romosat, ai zahit, tamaris. Sami vedem o safuria. Lașa tamari de Georgi Mesamet. Mets aromac, predvelo bași, se ana mai mama tanaho. Mă gândesc, treni, eclesia, nu, am o gedevani Filip Sadama, ce s-a vazis? Evreele, mai iudevele, mai israelci. Pentru ce sunt scargatiți, iar istaviate, rabinizmi, aris satul zor smoglemului. Dar mă gândesc mai zero, s-a cartolit și mă gândesc rabinii și au maule bihaut. Este Eliozi Filip, gedevani Filip da Gabașul. Da, ai cum să vezi că Gabașului, magazi armat generali. Da, să ai tot ce zboară. Da, rabinul mai ce stava, să mă vrei sine atare, mers mai arda ușa. Să nu din Israeli, Arahia, Iesu Hristos, mă nu din amas arda ușa. Ce nu vau? Ce nu vau? Să se gândește hazi, rabinis bisa, anu, sau de lui bisa, dar ce nu vau? Mi-am pidre, mi-am dat fisa să vii trebuie, dar ce ceva, mi-am pis Heli suplebat. Și s-a spus că David și Tina s-ar mătoare de Solomon și Tau Maule Biarin, ar da gândit că Tișobeliți, Magat Ojaxi da Iba, da? Și în arăba tot Tișobeliți, cel cu adică, oameni, Bagradienul, Magat și Tau Maule Biarin. Da, și în tanaț, cartul Halk s-a răsut în Zarutkia, Uari, Mepeze. Es, Rusetti s-a hântit pe Gaaketa, Tore. Și în rogor, vreau să Bagradienul ta, Saxene Belirom, Aeșala, Rase Zahzenici, Imas, Gruzinski, Buhranski, Imeretinski. Anu Bagrat nu are răspuns. Este cum mizan mimarturi diversia. Cartolem zalian didi isa aus, me pis mimart, ho? Tauzganții erau din dat ce mers. Da, vreau ce efeba, ce ești domnare ubas, patriarch ma Rusa Kurtheva misa, miufe iosrom, da e scortine bina Buhranelii Daviti, espanizii din Ceamosuri, da, magda, cartulia i-a ce dat, intuicia salom, miufe iuba. Magdavis, intuicia cauda acolo. Da, Ana Batonișvili, romelii sari, s-au arăutat, s-au arăutat, s-au arăutat, se gândi, e reclam eu lista omovali. Ana Batonișvili, hoiți, tu ești Kalișvili, Leila Pepianis Kalișvili, ai mașini, romelii, hai dăm zeci de aici, romelii, romelii, sahiumi. Da, mati, s-a omovali, ali și oni, omovali, Tuilia este, s-a mati, Gavski, de s-a omovali, s-a da, sau să le împiedere, mati, este niarani să mă poți mati știi. Pentru ce nu ați mama la pez? Meara, în Facebook de mina fie da, o să trăiesc în bărbat, dar nu e bine. Nici copa colea mare nu a fost. Doar arzina se înșmac, scoiți, înșmac să arzina. Moglet, fel să eclesia să aps, se ducat ufle, barom, torbe de tlisa, dați intron. Tu nu ai dat intron. Este rușul, care vi-ți gata cu televizare. Da, ერთ ერთი არის რომ სამი ხაზი ქონდა ჩვენ. Anu, უფლება მოსილება, ასე ძახიერ მაგას არამედროვე ესე იგი. Mama, იცით რა არის? Მე ჩვენ პრინციპში ჩვენ გადაცემაც სასრულების გზაზე ვართ. Მაგრამ მე აუცილებლად ჩვენ დროს აუცილებლად გადავაჭარბებთ, იმიტომ იქიდან გამომდინარე რომ თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ გავაგრძელოთ ეს თემა დღევანდელობაში როგორ არის ეს ყველაფერი მონარქზე როცა საუბრობთ მე მაინც დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ეს მართლობის ეს სტილი აუცილებლად იქნება საქართველოში რომელიც იქნება საწინდარი რა თქმა უნდა მშვიდობის ტერიტორიული მთლიანობის პირველ რიგში და საწინდარი იმისა რომ აბა ეს მაიო ტერიტორიული მთლიანობა კარგი აქცენტი ჩვენი მეფეები არიან მარტო ქართველთა მეფეები მეფე აფხაზთა ქართველთა
Rani, Rani, არის აზერბაიჯანი. Tibetano, Tibetano. Ოსადა ნახტა და სულ რა თქმა უნდა, მაგიდან გამოვალთ, რა თქმა უნდა, ჩვენაკიდან გამოვალთ და მით უმეტეს ჩვენი წმინდა მამა, მამა გაბრიელის წინასწარმეტყველი. ის რა ხალხია, რომელსაც მეფე არ აქვს. რა თქმა უნდა და მამა გაბრიელის წინასწარმეტყველება, რომ საქართველოში აუცილებლად იქნება მონარქიული სისტემა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება, იმიტომ რომ ვინც იცნობს მამა გაბრიელის ცხოვრებას, ის არ საუბრობდა ამას თავისი ნება სურვილით, ეს ისაუბრობდა რა თქმა უნდა სული წმინდისგან. ეს ფაქტია და ამას ვერავინ ვერაფერი ვერ უარყოს, ვერანაირი ძალა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და მონარქიული სისტემა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი სიმშვიდის გარანტია, მშვიდობის გარანტია. ერთიანობის. ერთიანობის, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე მთავარი არის, არის ერთიანობა. და პირველ რიგში ეკლესიის მხარდაჭერისა. რა საკვირველია. იმ კრებას ვერაფრით ვერ ჩავაძარე თუ მეფე არ გაუჭერს ამას ფარს. მანერე ჩვენ ამას ეკლესიის შფოთს, ეკლესიის შფოთს გამოვიწვევთ ამით. ხო, რა თქმა უნდა, ისეთ რა არის, აი, რატომღაც ეს აღქმული იქნება, რომ აი მეფე ეს იქნება, მე მეფის მართველობა ის რაღაცა მეფე ხანჯლით დაჯდება და აი ეს მაგათია ეკლესია იქნება. აი ეს ისა, ეს ორი სამი შტო ყავდა, ანუ უფლებამოსილი მე ქართული სიტყვა მე ვეღარ ვიცემ, საერთოდ ჩვენ ამას რა ქვია. ხო, უფლებამოსილება, დიახ, ესეა. ქართულად და რაღაც არის საერთაშორისო, ვიცი ხოლმე, ახლა არ მაგსენდება, ხო. დობით აღჭურული. დობით, არა, არა, მე გავიხსენებ ამას. მოკლედ, მუხრანული შტო და ბაგრატ ესე სამეფო შტო იმის ქართლის შტო იქნა შეერთებული და მაგათი მემკვიდრე უნდა ყოფილიყო, გოგონა გაჩნდებოდა იმერეთიდან, მოიძებნებოდა იმერულიდან. ესე ვთქვათ, მეუღლე, კაცი, თუ პირიქით იქნებოდა, პირიქით იქნება. აი, სწორედ ახლა მიდის სამუშაო იმისა, რომ იმერული შტოდან მოიძებნოს თანამეცხედრე, დედოფალი, ესენი იქნებიან სამეფო ოჯახი. არა მაგათი მშობლები, არამედ ესენი. აი, აი სახლები. აი, რაღაცა კარგი ინფორმაცია გვითხარით, მამაო. ასია, იმერული შტოდან, იმიტომ რომ იმერლებიც ისეთივე უფლებამოსილნი არიან. როგორც აღმოსავლეთ საქართველოს ბა, რატო რუსუდანის თავმოლები არიან იმერელი ბაგრატიონები და რუსუდანის დედმამა იყო ბაგრატიონი. ლეკვინომისა სწორია, თუნდა მარტო თემა თამარზე კი არ არის, რა თქმა უნდა, რუსუდანის და ორი მეფე ხავდა ქვეყანას, ერთი თამარი იყო, მეორე რუსუდანი. თუმცა რუსუდანი ახლა ვერ გაამძლა ეს ესე ვთქვა თამარობა, ეს თამარის ამბავი, მაგრამ არ დაგვიჯერე იმერეთის ბაგრატიონები და დიდი წარმოადგენლები ხარ, ჯერ კათალიკოსები, პატრიარქები, ჯერ სოლომონ პირველი, იმერეთის სოლომონ მეორე. ბაგრატ მესამე იქაური და ნავისგარინი, რა თქმა უნდა, დიდი მეფეები. აი ასე მინდა ჩვენ ეკლესიის მხარდამჭერი. მაპატიეთ, ქართულად მეფეს კიდევ ქვია ხელმწიფე. ანუ ხელმწიფე არ აქვს. პატრიარქს ხდება ორივე ჯვარის დარება. ანუ მეორე ხელი, მარცხენა ხელი არ არის. ჩვენ ეკლესია კი არის მარჯვენა ხელი, მაგრამ მეორე ხელი არ არის. აი ეს არ არის. სარხელა ვართ. აი ცალკელა ვარ, ხოლო სულიერი მიმართულება გვაქვს. კი, ნამდვილად პატრიარქს უჭირავს ეს ორივე, ესე ვთქვათ, განშტოება. სამომავალიც არის. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ, მაგრამ არ შეიძლება არ შევეხოთ იმ მძიმე პრობლემას, რასაც ქვია ნარკომანია, კლუბური ნარკომანია, რომელმაც წალეკა ქვეყანა. მამა შალვა კეკელია, რომელმაც პარაკლისი ჩაატარა, გადაიხადა უფრო სწორედ მომხდარა აღავლინა კლუბ ბასიანთან, სადაც 19 წლის გოგონა სწორედ კლუბური ნარკოტიკით გარდაიცვალა, ზოგი ამას ქილიკის საგნად ხდის უკვე. პრობლემა არის ძალიან დიდი, ეს არამარტო კლუბური ნარკოტიკი. აღმოჩნდა, რომ ამ საქმეში არამარტო ადგილობრივი ქართველები ცოდავენ, ჩამოსულები, ამ შემთხვევაში საუბარია რუსეთის და უკრაინის მოქალაქეებზე, რომლებიც კუსტარულად ამას ამზადებენ და ხდება მისი რეალიზაცია. როგორც ირკვევა, არ ვიცი ის რამდენად შეესაბამება, ასე გამოძება ალბათ ამაზე ისაუბრებს. თქვენ სწორედ ეხა ნარკოლოგიური ცენტრიდან მობზანდებით, სადაც აზიარეთ ამ სენის დაავადებულები. 11, ესე ვთქვათ, პაციენტი. დიახ. ზოგი ალკოჰოლიკი, ზოგიც წამალმომხმარებელი. კი ბატონო, აი ჩვენ გენოციდზე საუბრობდით, დივერსიაზე საუბრობდით, მიზანმიმართულ შექმნილ პრობლემაზე საუბრობდით. აი ნარკომანია და მით უმეტეს კლუბური ნარკოტიკები, კლუბური ნარკომანია, ხა დაშვებულია თითქოს და აი ეს თუ კი და ეს დღემდე გვესმის ეს სიტყვა ბარიგა, რამდენად მძიმეა დანაშაულთან ასოცირდება, მიუღებელი იყო რა თქმა უნდა საზოგადოებისთვის
დღეს გათანამედროვება მოხდა ეს რაღაცა კლუბური ნარკომანი კლუბური ნარკომანიის კუთხით, აი ეს კლუბის მესაკუთრეები, რომლებსაც ეს ხდება მის რეალიზაცია და ბასეანი არის ცნობილი ამ თვალსაზრისით, მიღებული ფენაა ეს ენის საზოგადოებაში ერთგვარად. Ყველამ იცის ეს ფაქტი, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ გვაქვს უმძიმესი ფაქტები. Რა შეგიძლიათ მომაუგვითრათ ეს როგორი მძიმე პრობლემაა? გავაგრძელებთ იქიდან, საიდანაც დავიწყეთ. Ჩვენ ქვეყანას არ აქვს დღეს სრულფასოვანი ეროვნული პოლიტიკა, ტყუილია ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. Ესენი მორგებული არ არის ქართულ სინამდვილეზე, ქართულ ჯიშზე და ჯილაზე და უფრო სარგებლობენ ამით ჩვენი სტუმრები, ნუ გავამძაფრებთ ვითარებას და მათ უფრო მეტი უფლებები აქვს ამ ქვეყანაში, ვიდრე ქართველს. Ეს რისიდან, საიდან მომდინარეობს ეს? Ეს იქიდან მომდინარეობს, რომ ის ქვეყნები თავიანთ მოქალაქეებს აქაც იცავენ და ჩვენი სახელმწიფო საკუთარ მოქალაქეებს სამწუხაროდ ვერ იცავს თავისივე სამშობლოში. Თუნდაც ეს ერთ-ერთი გამოვლინებაა. როდესაც არის ლეგალიზებული რაღაც, ამას აუცილებლად გამოაბავენ სხვას, მიაბავენ სხვას, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით კანონით არის ისევ. Არც კონტროლდება. Თქვენ წეღან ამბობთ, რომ აი ეს სახსე მიტანი სერვისი და ესე. Tu ეს ფაქტები არის, მე არ ვიცოდი დღემდე, უნდა შემოწმდეს ეს ხალხი. Აუცილებლად ამისი გადატანა არც არ შეიძლება. Აი ესე იგი იოლი ნიშამოძებნის ადამიანის მოსპობისა და ქართველი ხალხის კიდევ ერთხელ დაზარალებისა. ჩვენ ეროვნული მოღალატეებით და მოხტური მოღალატეებით, რა თქმა უნდა, მუდამ ხავდა ამისი მაგალითი იყო ზეგამ საუბრობით. 300 წელიწადი ჩვენიდან უზარმაზარი ესე ვთქვათ გენოფონდი გაედინა, სანამდე ზოგი ამბობს, რომ რუსეთის იმპერია, რუსეთის იმპერიას თვითონ კი არ აღუკვეთია ეს ისა წვეცა გაგიბე, იმიტომ რომ მისი ტერიტორია იყო და რატო უნდა წასულიყო მისი ჯარად საჯარეთ გამოსადეგი ხალხი იმაში თურქეთში ან ირანში ან ეგვიპტეში, ხო? თვითონ თავისთვისაც მოიხმარა. ეს რუსეთის ინტერესებში იყო, თუმცა ამით ალოთუ კარგად ჩვენი საქმეც გააკეთა, იმიტომ რომ აღარ გადიოდა ეს, ვეღარ გაიტანდნენ, ვეღარ გაიყვანდნენ ქალებიც ალკე, ბავშვებიც ალკე, კაცებიც ალკე. დღეს სამწუხაროდ ამისი გაგრძელება არის ეს ნარკოტიკი სხვადასხვა დასახელების და ადამიანებს მეუბნებოდი და თავისუფალი დრო აქვს ბევრი და რაღაცი შემოსავალი საიდანღაც და ამიტომაც აქვს ასეთი ესე ვთქვათ ამასთან წვდომა. ადამიანს სახელმწიფო თუ სახელმწიფოს ვარდა და ხელმწიფობა არის ის სახელმწიფო სიტყვა აქედან მოდის, ხელმწიფედან მოდის, ხო? მას თავისი მოქალაქეები უნდა უნდოდეს სრულფასოვანი და არა რომ იხედოს. თუ ეს არ კეთდება, მაშინ ეჭვიჭდება ძალიან საღი ეჭვი იმისა, რომ ვიღაცა ამას ხელს უწყობს. ვიღაცა ჩვენ ქვეყანაში უწყობს, ჩვენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ უწყობს, რა მნიშვნელობაა ჩვენთვის ანდაზა არსებობს ასეთი ალია და ოსმანა ორივე თათარია ჩვენთვის პირადად არიან. ეს არის კრებითი გამოხატულება, რომ წერი რა ეროვნებისაც არ უნდა იყოს, შეთვის წერია. ხო, აი ვინაიდან ჩვენ ვერ ვახერხებთ, ეკლესია მას სულ ამბობს, იქ შევდივართ, ციხეებში შევდივართ, ხანსაც ხანსაც ვცდილობთ კიდევ კარგი რომ შესვლის უფლება მაიწყოს. პანდემიის დროს ამის უფლებაც არ იყო სამწუხაროდ. ერთადერთი გამოსავალი არის თუ სახელმწიფოს უნდა სრულფასოვანი მოსახლეობა, ამას მოკიდოს ხელი სერიოზულად, თუ არა და იქ მივედით საიდანაც ჩვენ გავავლენთ. რასაც პატრიარქი ამბობს, ერთადერთი გამოსავალი თუ ეს არ მოხერხეთ, თუ სახელმწიფო ეს ვერ მოაგვარა და სამწუხაროდ ვერ ხედავთ რაიმე სიკეთეს აქედან, უამრავი ადამიანი იღუპება. მე თქვენი ეთერიდან მეთქვი მადლობას ზეგარმ შარლოს გეგელიას, რომ მართალია მე იმ მომენტში იქ ვერ მივედი, მაგრამ მის გვერდში ვარ, მიხსენიებ და სწორია რასაც ამბობს. ის ხშირად უნდა გაკეთდეს ეს, როცვის აღლინება უნდა იყოს, აი ამასა რა შეიძლება მეტი სასულიერო. თუ იქ არ იქნებიან თავიანთ ეკლესიებში შესაბამისი იმ დროს, იმ მომენტში გააკეთონ იგივე საქმე და მოიხსენიოთ სახელმწიფო მეთაურები იმდენ და გონება ქონდეთ, გაუგრძელდეთ, რომ ეს
ეს დივერსია, ეს მიზანმიმართული, ქართველობის მტრობი, ჩეხომ და გოქცია ემიგრაცია. Მე კიდე შიგნით ასეთი პრობლემა აქვს. ჩვენ რამოდენიმე ათეული წელიწადია წინ ვერ წავედით. Diversia, miza nu-i martuli genofondi și s-a întâmplat. Da, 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 da. Și eu, mega lucrurile, mi-a dat un tandar, rom, s-a întâmplat, s-a întâmplat, s-a întâmplat, s-a întâmplat, s-a întâmplat, იყო არაქართული ელემენტი, სომხური, აზერბაიჯანული, რუსული, ოსური და სხვები და ებრაული, მაგრამ ეს დიდი 200.000 ყოფილი ეს. ძირითადად 1 მილიონი ქართველი 10 წელიწადში გამიდა ქვეყანიდან და ვინ გადის ქვეყნიდან? გადის ან ხელიდან წასული ადამიანი, რომელსაც უკეთესი წამლის მიღება შეიძლება ჰქონდეს იმედიკე, ან სუფასოვანი მოქალაქე, რომელიც რომელსაც აიძულებს ნიჭიერი გაჭირვება და იქიდან გამოგზავნილი ფული სამწუხაროდ შემდეგ არ ხმარდება აქ თეთრ საქმეს, მაინც არ ხმარდება და მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას ჩვენ თანამემამულეს ბარაქალა ჩვენ შრომას გამძლებას, თუმცა ჩვენი ახალ ყოფნით უფრო მეტად აზარალებთ ქვეყანას, ვიდრე იქიდან გამოგზავნილი მატერიალური შესაძლებლობები. აქ ქართველი რომიდის, ერთი ქართველი რომ გადის ქვეყნიდან, მას სამი არაქართველი შემოვა და დარჩება მის მაგრებს. იმიტომ რომ ბუნება სიცარიელეს ვერ იტანს. მას აუცილებლად შევსება მოყვება სხვა მხრიდან. იმიტომ მას მოგიწოდეთ ჩვენი პატრიარქი, რომ საქართველოში დამაგდეთ, რაღაცით აქ მოიკიდეთ ხერხი. არ არსებობს გონება, რომ არ მოიგერიოს ადამიანმა საქართველოში ვერ მოიძიოს იმ მატერიალური, ასე ვთქვათ, სიძურჭლიდან ამოსვლა. მე კიდევ ვიმეორებ, ძირითადი მასა ამ ხალხისა, მე წეგანას გავხდით, არიან შეძლებული ადამიანი სამწუხაროდ. საიდან აქვს ამათ ეს ასეთი შესაძლებლობა? მე ვიცი, რომ ეს ყველაფერი იაფი არ ღირს და პურისპურია და სიგარეტის ბურზე ბევრი, ხო? და თავისუფალი დრო არ უნდა ჰქონდეს ადამიანს. თავისუფალი დრო თუ აქ ადამიანს, წავიდეს მონასტერში. იქ ყოველთვის არის საქმის საკეთებელი და ამ საქმეს სახელმწიფო თვითონ უნდა მოინდომებდეს ამას, თუმცა არის მექანიზმი, რომ მიმაგრება, როდესაც ადამიანს არამის ხარდაჭერილია ერთგვარად ეს სახელმწიფო და მის ბიზნესი, რასაც ქვია ნარკომანია. ჩვენ გვაქვს ხოლმე შემთხვევები, როდესაც ჩვენც არ მოდიან იძულებავისაც 100 საათი, 150, მაგრამ ნარკომანი არ ყოფილა ჯერჯერობით, ძირითადად უფრო რაღაც საქმეებზე, ესე ვთქვათ, მისჯილი სასაჯელი, რომელსაც ციხეში ყოფნას ურჩევნია სახელმწიფოს, წავიდეს ასე, ანუ გვენდობა ამ საქმეში, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად არ კეთდება ეს. მე ვიტყოდი, რომ უნდა იყოს ამაზე უფრო ფართე, ან უნდა იყოს ისეთი დახურული მონასტერი, სადაც თავისუფლად გასვლის შესაძლებლობა არ იქნება აი ამ პაციენტს, აი ამ ცოდვისგან და ავადმყოფობისგან მიდრეკილ ადამიანს. კიდევ რა შეიძლება ვთქვა? მამა, აი რომ შეხვდით ამ ადამიანებს, თქვენ ძანეთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფროსი 60 წელს გადაცილებული, ხო, ერთ-ერთი პაციენტი 60 წელს გადაცილებულია, საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა. 200 ლარი გიძერავ. ეს თუ ალკოჰოლიკია და ნარკომანის უფრო ძვირი. დე ახ, აი საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა ამ კლინიკაში მკურნალობაც. თუ აქვთ მათ გამოსწორების საშუალება, აი კონტაქტში რომ შემოდიან, რაზე საუბრობენ ისინი, როცა იციან, რომ ეს არის ძალიან მძიმე მედიკამენტი, ამან შეიძლება გამოიწვიოს გარდაცვალება, ნუ მათ გაუმართლად დღეს მკურნალობას გადიან, მაგრამ ეს არ არის მკურნალობა, თუ აცნობიერებენ იმას, რომ ამ მკურნალობის დასრულების შემდეგ ისინი აღარ მოიხმარენ ნარკოტიკს. დიდი ალბათობით მათ ძნების ყოფა არ აქვს სამწუხაროდ. პირველ რიგში, რასაც ეს წამალი და ესე ვთქვათ ციგარეტი, ასევე ესე იგი ალკოჰოლი ადამიანის გონებას და ნებისყოფას უტევს. რა არის ადამიანის ნებისყოფა? მე წეგარ თქვი და გავიმეორებ, რომ მონასტერში მე ვინმე ზავალებითა და ვინმე სურჩებით არ წავსულა, თვითონ მინდოდა და მიდო მივედი, თუმცა იქ დარჩენას არ ვაპირებდი, მაგრამ იქაური მამების ცხოვრება, მათ შორის მეუფე იობი ვახსენეთ, ჩემი მოძღვარი არქიმანდრიტი საიკოზეფის წინამძღვარი, ყინჭვიში მარჯინი ყოი რომ მივედი,
Când ești cu mama, mă vizi, o gigantă, ești cu mama, ești cu mama, ești cu mama și eu, mama ne ofițe. Da? Ai nebiscopa, paliamus, nebiscopa, tot hala, da, mi-as, da, lui s-a țavarat, tot hala, nu, garda, ești cu mama, ești nebiscopa, hala. Am tot ce de bani, mi-sole, mocsenie, barușeni, mocsenie, upali, mas, șeva, ho. Magram, dar mă uitgez, dar mi-a zis, dar am nevis cu baraga, mă uitgez. Sunt ca gudaria. Ai tot ca gudaria, iar asta e de adamene. Goneba ze mușaus, nevis cu baze mușaus. Adamia este nevis cu baroma, roguraris, Grigor Hansel Gavisenevi. Horții ăsta zlierta, hentipeta, sulierta, zlierta, cațita zlierta. Vei să-ți ajut cu rabala de deda, ca să-ți zici să ai. Sana Havad, mai este uita, abschile buri, deda, Minda deda Sidonia, minda Grigor Hanseliza. Ramhelaz neobrivi se simamasis magalitia. Ez ori, monazori de pe Grigor Hanseliza, deda Febronia. Mepes dauti e sina Andrigova. Imitom chiar o fit mizani cu datma. Imitom, zneobazi, o erze mere, sudi e. Mi-a dat dimisarul, asta e Didi Motameda, Didi, se scoate Pironiva, ca asta e ceni. Așa cum ar fi. Da, mepem sigdelina, de tare masca, să rog să-ți fac la rar. Cum să mepe de aia morcida? Am uitat mai să-ți rog mepe. Vigața zboniero, eclesia ajută, tau ischel și s-a tamașot acționul este mepe. Ara uita și-l hoași. E mepe, nu da, e curtos. Ar ce nu vizit chiar mă, mepe. E curtheba. Da, nebiscoparul de sațara Academias, is am pe vana de țară ce-o scalbu dar. Da, e să are mizezi, mati, ai un episcopul bisa, da, matuis, cam o sau ale me ce mi-a zis, isa zis, ichida, din programa s-o da în țară, e mult o deschide sau nu știu. Da, evident, s-o da, da, horul monastir, s-a dat sami si ga câte mi se zis, da, are cneva. Da, s-a zis, da, vreo și roma și asul lor, nici ea. Era cum au dat, da, mi-tu mi-te scoală să zidi problema, ai am misil, se tocmai decriminalizația marihuana, și am ați să. Ide bu progartul a este problema, în ce în magalitate au să se ti da politicuri organizația Girci, romelița am zis propaganda, schia de ceva, ramați. Da, e de ceva, e de ceva, patru sem, ca liga de ceva, bia, mă gram, sa un tot am gândit să-mi dar mi smis. Da, haman, ide bu pro da zara la ahal gazde, visuțe nobi e reba, sam cuharut, da gdzel deba, es. Mama, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის, საინტერესო საუბრისთვის. Მე ვერ წარმომიდგენია რა შედეგამდე შეიძლება მიგვიყვანოს აგეოგრაფიული ნაწარმოებების ამოღებამ სკოლებში და მე წარმოდგენაც არ მინდა. Ამას დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა დადებითი შედეგი ეს ად შედეგზე არ იქნება ორიენტირებული. Ეს უკვე მარცხისთვის და ცუდი შედეგისთვის არის განწირული. Კრები არის. Რა თქმა უნდა ეს მოსაზრება, ეს საკითხი, რაზეც ნაფიქრია როგორც ჩანს განათლების სამინისტროში და საერთოდ განათლების სამინისტროში. Კიდევ რეფორმა მასაჯი, რა საკვირველია, აქ რეფორმამ 2003 წლის შემდეგ ვერ შეაღწია მოწყებაში, პირიქით კიდევ უფრო რთულდება ამ კუთხით როგორც ხედავთ ჩვენ ვითარება, ამიტომ ნახოთ. Რომაიაც მაგას დაუპირისპირდა და ვინ არ დაუპირისპირდა. ისა ჯეჯელავა კიდე და რა ვიცი. ნახოთ მამაო, ამიტომ განათლების სამინისტრო ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე უწყება, სადაც რეფორმა ვერ აღწევს. ეს არის უწყება, რომელიც როგორც ჩანს გარკვეული გლობალური ძალების მხრიდან არის ალბათ მართული, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ფაქტიც სახეზეა, რომ აქ შიდა ხელი ნაკლებად ჩდება ხოლმე, როცა ხედავთ განცხადებებს, მოქმედებებს, აშკარად არ არის ორიენტირებული ქართულ საზოგადოებასთან, ქართულ მოსწავლეებთან ეს ყველაფერი და ამის გამოვლენება იყო სწორედ გია მურღულიას ეს ცნობილი განცხადება, რომელიც სამწუხარო ძალიან ბევრს ატკინა ამ განცხადებით გია მურღულიამ გული, ძალიან ბევრს. ერთმა გონება გაუნათოს და იმედი გვაქვს პატრიარქი ელოდება მისგან, ეკლესია ელოდება მისგან შესანდობარის სინანულის შემცველ გამოსვლას და ეს გაგვეხარდება ყველას. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი საუკეთესო მოქართული იყო, როგორც ლევა ბინჯელია და დიდესები და აი იყო აი ძალიან ცუდი ხასიათზე დავდეთი, მაგრამ წავდავიკე. კი ბატონო, ნახოთ მამაო როგორ განვითარდება. ერთად დავაკვირდეთ პროცესებს, შეინანებს თუ არა გია მურღული ამ განცხადებას, რასაც მწმინდა როგორც ჩანს საქართველოს ეკლესია ელოდება
Da, როგორი იქნება კლუბურ ნარკოტიკებთან დაკავშირებით ხელისუფლების პოზიცია, ძალოვანი სტრუქტურების დამოკიდებულება. Ნახოთ რა გაგრძელება მოყვება ამ ყველაფერს. Მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ნამდვილად საინტერესო ეთერი გამოვიდა. Ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო იღუმენი თეოდოსი, რომელიც ჩვენთან ჩამოვიდა რუის ურბნისის ეპარქიიდან. Ის არის სანებლის წმინდა ნიკოლოზის მამათა მონასტრის წინამძღვარი. Da, მან დღეს ძალიან დიდი საქმე გააკეთა აზიარა ამ სცენით, რასაც ქვია ნარკომანია დაავადებული ადამიანები და საკურნებელი იყოს ეს მათი სულისა და ხორცისთვის. მამაო, ძალიან დიდი მადლობა. Სანამდე დავთავრებდით, მაინც რომ არ დაგჩეს, ასე ვთქვათ, ერისთვის უცნობელი, ზოგი გვეკითხება ხოლმე, მამაო, აი მეფე დავუშვათ ვაკურთხეთ. Da, vin unde ai fost, mefis garșimo. Ise juli aristocrate biara, ara, istoiria. Patriarhii, vici ce rom, rauare proiecte, iar patriarhii zgan, eși, mocmede, se spală feri, da, e saris, se ghi, natural baby, mesame da meot, hei, natural baby, tahtis, mefele bat, se ducă titulebia, mesame da meot, hei, bauși, ojaci, da, s-a gore urota, dar lucrurile ca și ele, ho, ai mă gata ce. Haciți-vă, vă rog, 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 vă მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ძალიან მძიმე თემაზე იყო ჩვენთან საუბარი ამ ეთერში. Ვიმედოვნებ, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის, ერთმა დაგროცოთ და ხელი მოგიმართოთ. Ჩვენი საუბარი იყოს ერისთვის გასაგები და არა როგორც ხმად ვაღადებისა უდაბნოსა შინა. ყოფილიყოს ერისთვის გასაგები. Da, mama, zgai, boschete, ce ne buri. Mă duc, dar le-am zis, mama.